მოგესალმებით ყველას, უბრუნდები გერის მოდის ახალი ეპიზოდით, სადაც დაგვემატა ახალი პერსონაჟები მოგლეთ თამაში, ხო და მინდა რომ გაჩვენოთ ახლა ეგ ახალი გმირები, რა, ნუ ეს ახალი, რა ქვია, ჯიმენი, სამიდან ულიანი და ეს მაინტერესებს ახლა ყველაზე მეტად და ეს არის ამ შკიბიდი ტუალეტების შემქმნელი, როგორც მოგიხსენებათ, ხო და მაინტერესებს ახლა ესენი ერთმანეთთან თუ იბრძოლებენ, რა. Давай, ну хтоба. А барак на бичо. Уа. Майцес мокла игреве. Эс нахет, бичо. Уа. Ай зарвицоди. Окей. Да лайкет мегурбо эс эпизоди да чем ярс камзер арда гавцгет. Гадавидет эхла. Ай ам титанзе да внахот. Ай ам შემთხვევაში თუ მოერევა, მოკლედ. შემკნელი თავის კნილებას რა, ნახტობა. ბიჭო, ესეც მოკლა. ოჰა. ეს ვინი ყოფილა, კაცო? არ დაგავიწყეთ მეგობრებო ამ ვიდეოს დალაიქება და ჩემი არხის გამოწერა, ძალიან ძალიან ცოტა გვაკლია 100,000-მდე. ო და რა ვიცი, ის ძარა გავ ჯერ კიდევ ჩემი არხი გამოწერილი, გამოიწერეთ აუცილებლად და ზარისღილაგებიც გააქტიურეთ, რომ არ გამოტოვოთ ახალი დადებული ეპიზოდები. ოკეი, ხო, ნუ ისეთი ტიპი არის რა. თითქოს არაფერს აგიშავებს, მაგრამ აი როგორ კლავს ეგ მაინტერესებს ახლა. ნუ ეს ზედმეტად დიდი ბულდოზერი არის. ნუ რა თქმა უნდა, იმასაც მოერევა, მაგრამ აი ესეთი ახალი ბულდოზერი დავამატოთ რა. ეს მოგდება, მაგრამ აი ეს მაინტერესებს რა შვება რა, როგორ კლავს. ბიჭო, თითებს სადგაცუნებს. თანოსია იმენა. აი უფრო ახლოდან გაჩვენებთ. ნუ იდეაში ცოტა სვანაირი აქვს, ახე, აი ოდნავ სვანაირი აქვს, იმიტომ რომ აი ამ თამაშის ორიგინალი პერსონაჟი არის, მოგლედ. აი ჩვენი დაფუკ ბუმი და სად არის ახლა? კი აღარ მასოს, აი სადაც აქ არის და მინდა რომ ვიპოვო რა, აი რომელიღაცა აქიდან არის. არა, ესენი არ არის, სადაც უნდა იყოს, ბიჭო, რა უბედურებაა. ნუ კაი მეგობრებო, არა უშავს ჯიმენი ვიპოვე, მაგრამ აი ეს ორიგინალი სადაც არის რა, მოგლედი და შემდეგ ეპიზოდში გაჩვენებთ. სუსტად აღარ მასოს ახლა სად არის, მაგრამ სუსტად ვიცი, რომ ორიგინალი დაფუკ ბუმიც ყავს რა, ხო ხვდებით? ნუ ეს კიდე ჯიმენი რა, აქედან არის რა თქმა უნდა აღებული მოდელი და შემდეგ შექმნილი არის აი ეს რაღაცა მონსტრები. ოკეი, გადავიდეთ ახლა, აი ეს მინდა გაჩვენოთ, ეს რომელი არის ჯიმენი MK3-დან ულიანი რა, ნუ ამასაც მოერევა ახლა რა თქმა უნდა, მაგრამ ერთიც ვაბრძოლოთ რა. აჰა, ტიტულს დაადგაცუნებს. აი გარ ისე. მე არ მერჩის. ნუ ზუსტად არ ვიცი მერჩის თუ არა. აი ხლავე გავიგებ. კი, მეც მერჩის ახეთ. მაგრამ მე ნუ რა თქმა უნდა ვერ მომგლავს, იმიტომ რომ ამაზე ძლიერი ვარ რა. აჰა, всё. შემეშვი ახლა. მოვაშოროთ მოგლე დაკიდან. ნუ ეს მაპიც განახლებული არის და გადავიდეთ კამერა მენებზე რა. და TV მენებზე როლებიც სრულად ახლები არიან, მოგლეთ თამაში. ნუ ძამებრი მე არის კიდე, ხო და მოდი ბარემ ვაჩხუბოთ თან. აი ესე გავრძელოთ დათვალიერება. ნუ ესე ჩვენი ახალი ინფიცირებული სპიკერმენი, რომელიც რა თქმა უნდა გადაარჩინეს უკვე. ერთი რაღაცა მაინტერესებს ახლა, ის პარაზიტი თუ არის ამ მოდელზე ნაჩვენები? არა, ნახეთ, აი აქ უნდა იყოს პარაზიტი რა, მაგრამ არ არის. Ну, браво, да, ესეთი. ინფიცირებული ეს არა მოდელი. ოკეი. გადავიდეთ ახლა კამერამენებში. Ну, იმდენი, აი, იმდენი მოდელი მყავს, რომ არ ვიცი რა. აჰა, ნახოთ, აბა ესე მირასიზავენ. Ну, ეს ძალიან მაგარ ვინმე არის. Ну, სულ და რამეა, ხო და. ნახოთ, აბა. ვაჰ, ვაჰ, ბიჭო, რა ჩხუბობენ. ოიც რომელი მოგდა? ხო, ნუ ვიცოდი რომ ეს მოიგებდა რა, იმიტომ რომ ეს ძალიან ხოძე არის. და ამას
მი შეიძლება რომ მოერიოს, არ ვიცი რა. ანუ მხოლოდ ერთი ადამიანი, რა და ერთი გმირი ამას იდეალობით ვერ მოერევა, იმიტომ რომ ბიჭო აი ზედმე და ძლიერია რა. მაგრამ ეს ახალი კამერამენი, აი სრულიად ახალი კამერამენი არის თავისი ჩაკუჩით და რა ვიცი ყოველფრით რა. მაგ ბრონი უნდა ჰქონდეს, მაგრამ რადგან აქვს არ ვიცი, კაი არა უშავს. მაგახეთ ხელებზე კიდე რაღაც ახალი მექანიზმები და მთელი ამბები რა. ა ვიდეოს კომენტარებში დამწერეთ მეგობრებო, რომელი გმირი მოგეწონებათ ყველაზე მეტად ამ ვიდეოდან. ოკეი, ნახვთაბა რა სიზამე. რომელი ეს მოგდება? რატომღაც მგონია რომ კამერამენი მოგდება. ვაჰ, ბიჭო, ამას რა ძალები ხომ ხეთ. არა ძმა, მაგაფუძია. აჰა, ნუ კამერამენი მოგდა რა თქმა უნდა, იმიტომ რომ და არ ვიცი, უბრალოდ რთულია რა ამის მოკლა. შეუძლია ეს ამის მოკლა დიდი ალბათობით აი ამ ტიტან ტივი ვომენს რა, რომელიც ნუ რა თქმა უნდა ნამდვილი არ არის, ეს არის ფანვის მიერ შექმნილი ხო და მოდით მაინტერესებს რა რა იქნება და ნახეთ, ბევრად უფრო დიდი არის რა ვიდრე აი ეს გმირი და ნახება რა იქნება. ოი სამდენი ხანი არ ხდება? ბიჭო, გაძალა აქვს ესეთი რომ ეს ამდენი ხანი არ გვდება. ეხლა მან თავისი ინფექცია უნდა გაუშვას მე მგონი. აა მიდიაბა, მოკლა. ეგეც მოკლა. აი ეს მიოფილა ბიჭო. კიდე ვისამა ჩხუბო არ ვიცი. აი ვისამა ჩხუბო. კაი, ეს ექსკლუზივები ხავს არ კიდე. მაგრამ მე მგონი ამათ არ იჩხუბება რა. ო, არა. ბიჭო, რატომ იფრინავს ე? აი მაღლა და მაღლა მიდის. ოკეი, გავაკროთ. ორივე გავაკროთ და ამ ექსკლუზივებს გაჩვენებთ ახლა. როგორი ძალები აქვს და ასე შემდეგ რა. მოდი ვაჩხუბოთ აი ამ. ეს რა უბედურება. ესიც ფანების მიერ შექმნილია, მაგრამ ნახოთ მაინც. დაბა, აჰა, ეს ჟავარაც მომდა და გვიშო. ой го твойни цаიღო რა. მაგრამ ფაქტია რომ მოიგო რა. მარჯობა ფანების მიერ შექმნილი რაღაცა. სისულელეს აჯობა მოგლეთ. მაგრამ კიდე ერთხელ ეს დავასმოვნოთ. და ვაჩხუბოთ ახლა აი ამ ახალ კამერამენს. და ნახოთ რა იქნება. ნუ დიდი ალბათობით ახლა მომ უნდა წააგოს რა. ბიჭო, არა, მაგარი ძლიერია. არა, ხო, ვсё. წააგო რა თქმა უნდა და ახლა თავიდან ბოლომდე ყველაფერი უნდა გავაკროთ, ხო? ხმაურია ძალიან. ეგ არის. და აი კიდე ერთი ბოლო ბრძოლა ჩავატაროთ ახლა. მაგრამ აი რომელი კამერამენი დავამატო? მოდი ეს იყოს. მოდი ეკეშე. ესეც და აი ესეც მინდა რა. ორივე, ნუ ეს ძველი არის, ძველი მოდელია, მაგრამ ნუ ეს განვითარდა რა და შემდეგ აი ეს გახდა. ნახეთ? იდენტური არის რა. მოდი ამას ფარი აქვს, ბრენი არ შევიდა, ნუ ხო ხვდებით რა. ოკეი, დავამატოთ ახლა. აი შეშლილი. და კიდე დავამატებ ახლა რომლებიც არ გინახავთ დიდი ალბათობით. აი მაგას დავამატებ, რომელი დავამატო? აი ძალიან სიმახინჯია, მაგრამ აი გდოს. და მოდი კიდე დავამატებ. ბიჭო, ერთი ბულდოზერი იყო და საწავი და ვერ გავიგე. ნუ ცეცხლის მფრქველი ვიდო, აჰა, აი ესენი დავამატოთ. ეს იქნება ბოლო ბრძოლა დღევანდელი ეპიზოდის. დავამატოთ, რა იქნება. აი შემდეგ ეპიზოდში გაჩვენებთ უკვე ფანების მიერ შექმნილ ძალიან მაგარ მოდელებს, რომლებიც ბევრად განსხვავდებიან რა. ეს სადაა, ბიჭო? აა, კრაუნდა ჩემი. ნუ ეს რა თქმა უნდა მოიგებს ისევ. აი, ძალიან გამიზრდა. არა, ესეც მაგრად მოიგო.
საღოლა ი კამერა მენს რავი მალაძიეც მოიგო რა ოკეი მოკლედ მეგობრებო დღევანდელ ეპიზოდს აქ დავასრულებ თუ მოგეწონათ დღევანდელი ვიდეო დალაიქეთ ჩემი აპი გამოიწერეთ და დაელოდეთ ახალ ვიდეოს სადაც გაჩვენებთ დიდი ალბათობით ეს პატარა ბავშვების მოდელები იცით მაგრამ აი ესენი არიან უკვე ინფიცირებული კამერამენები და კიდე ბევრი მსგავსი მოდელი არის ხო აი ესენი კიდე ბოროტები ბოროტი ტელევიზორ თავიანები და ნუ ძალიან ბევრი არიან რა აი მაგათაც გაჩვენებთ მოგლედ ნახვამდისა მომავალ შეხვედრამდე.